მოზარდი არ უნდა დაისაჯო საერთოდ პატარა штраფი დაეგარი სახში აუხსნან უბნელებმა აუხსნან და ისეთ ქვეყანაში ცხოვრობ აი როგორც მომისმინე საერთოდ რა საერთოდ ეგრია რა ცხოვრებაში არა ნაღდათ რა ეს მოზარდი რომ შევიდე სიხეში მომისმინე პროფესორობას აწვებოდა მომენტში შეიძლება გაუჭირდა ან რაღაცა მომენტში ფიქრებში იყო რაღაცა დაიადა რა სროგზე წავიდა მე ეს სროგზე განაიქ ხალხი ისეთი საშიშია რო აფუჭებენ არა თვითონ ის კედელი უყვე აბოროტებს გაიგე და მე რო გამოდის და კიდე უნდა რომ იმ პროფესიას მიაწვას მომისმინე იმ პროფესიას რომ მია უყვე ეს ბუა ეს გუა ეს ბიძია ცუდია ეს ის ცუდია არა მომენტში შინაურში დაისაჯოს და ეგ არის თორემ დასაჯვა აჰა იმდენი რახაცები ააშენა სააკაშვილმა მომისმინე იმდენი რახაცები იმდენი რაღაც ციხე ავაშენ ციხე ააშენე რატომ თო ჯერ ეს ერთხელ ზვიადა ედა ზვიადა კი არა რა ერქვა იმას თო გაზით რო აფეთქდა ო ჯა ო დაროვა სოფლიომის ნუ კაროჩი არ უნდა იყოს სიხე აი ბავშვია მოდიაქ ბავშვი აი ბავშვი როგორ უნდა დასაჯოთო დასაჯო ყურებ აბა გაი მაჩვენე ტელევიზორში